მეტი ინოვაცია და საზოგადოებრივი ჩართულობა თბილისის მუზეუმების გაერთიანებაში. ასეთ სახელწოდება აქვს პროექტს, რომლის შეჯამება და მსის პანელების წარდგენა ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალურ მუზეუმში გაიმართა. პროექტის ფარგლებში ასევე ერთწლიანი მუშაობის შედეგებსა და ლაბორატორიაში რესტავრირებულ ნამუშევრებზე ისაუბრეს, რომელთა დათვალიერების შესაძლებლობაც დამსწრე საზოგადოებას ამავე საღამოზე ჰქონდა. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი მაინც ის გახლავთ, რომ ამიერ კავკასიაში პირველად მუზეუმი ბუნებრივი მზის ენერგიას მოიხმარს. ამ და სხვა თემებზე სტუმარი მართან ერთად ვისაუბრებთ, ასე რომ დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენ თბილისის მუზეუმების გაერთიანების გენერალურ დირექტორს ნინი სანადირაძეს. დილამშვიდობისა ნინი და როგორც ყოველთვის გვიხარია რომ დილიდან ჩვენთან ხართ. კი ბატონო, სულ რამდენიმე დღის წინ იყავით ჩვენთან ერთად და ნაწილობრივ ვისაუბრეთ რაღაცებზე, მაგრამ მოდით აი ახლა საფუძვლიანად ვისაუბროთ. ბევრი ამბავი ხდება თქვენს თავს, თუმცა როგორც ლანამ აღნიშნა, ესეთი ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც მზის პანელების ამბავია. ამ თემით დავიწყოთ და შემდგომ გავაგრძელოთ სხვა თემებზე. დობის ჩვენ ძალიან გვეხარია თქვენთან ეთერში ყოფნა, თუმცა ყოველი სტუმრობა არის თავისთავად სხვა მნიშვნელობის ხოლმე. ჩვენი პროექტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო პარტნიორობის მხარდაჭერით არის, ეს არის ბიბის დაფინანსებული სოციალური ინვესტირების პროექტი და ჩართული ამ პროექტის განხორციელებაში იყო კონსულტაციისა და ტრენინგის ცენტრი სიძისი. მნიშვნელოვანია თავისი შინაარსიდან და შედეგებიდან გამომდინარე, როცა ჩვენ საუბრობთ ინოვაციებზე, საუბრობთ არამხოლოდ ტექნოლოგიურ, არამედ გრძელვადიან და სასიცოცხლოდ დროში გავრცელებულ სიახლეებზე, რაც გულისხმობს ერთის მხრივ ლაბორატორიას და თავის შედეგებს, რომელიც გარდა იმისა, რომ მუზეუმს აძლევს ძალიან ბევრ საინტერესო შესაძლებლობას, თითოეულ ლაბორატორიაში გავლილ ექსპონატს აძლევს გრძელვადიან სიცოცხლეს და ხშირად მარადიულ სიცოცხლეს. ეს რაც შეეხება ჩვენი პროექტი, რომელიც ოქტომბერში დაიწყო, გრძელდებოდა წელიწადზე ცოტა მეტი და 4 ძირითადი კომპონენტისგან შედგებოდა, რომელიც გულისხმობდა საზოგადოებრივ ჩართულობის გაზრდას, ჩვენი დამთვალიერებლისა როგორც ცოცხალი ისე ონლაინ ვიზიტორების გაზრდას და გულისხმობდა იმ ახალ შესაძლებლობებზე გადასვლას, რომელსაც თანამედროვე მუზეუმის გამოწვევა ჰქვია მთელ მსოფლიოში. მზის პანელები ის და მზის სისტემა, ეს ის მთავარი ამბავია. მე ძალიან ხშირად ვამბობ მზის სისტემას, რის ირგვლივაც დედამიწა მოძრაობს და ეს მზის სისტემას არის ის შესაძლებლობა, რომელიც მუზეუმს კიდევ ერთხელ აძლევს თანამედროვე ხმის უფლებას, იმ ხმის უფლებას, რომელზეც ვამბობთ, რომ თბილისის მუზეუმის გაერთიანებას აქვს ერთის მხრივ ვალდებულება და პასუხისმგებლობა იყოს ხიდი დღევანდელობის წარსულსა და მომავალს შორის. ჩვენ ჯერ კიდევ შარშან დავიწყეთ გარემოს დაცვის საკითხებზე მუშაობა და მართლა ძალიან დიდი ბედნიერებაა, როცა ავდივართ სახურავზე და უყურებთ აი ამ სისტემას, რომელიც თავისთავად გვაძლევს ძალიან ბევრ სხვა შესაძლებლობას, ან მუზეუმი, რომელიც გადადის ბუნებრივ ენერგიაზე და მუზეუმს, რომელსაც შეუძლია თქვას, რომ ის დაზოგავს ტრადიციულ ენერგიას, დათვლის გადარჩენილი ხეების რაოდენობას, რომელიც 10000-ზე მეტია და დედამიწას და თბილისს და ჩვენ გარემოს შეუმცირებს ცელის გამოყოფას. ეს არის ის მთავარი, რომელზეც რომელიც ერთის მხრივ ამომეთ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის იმ პასუხისმგებლობის ნაწილი, რომელიც თბილისის მუზეუმის გაერთიანებას და განსაკუთრებით ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალურ მუზეუმს აქვს. ჩვენ გვაქვს 19 საუკუნის ჩანაწერები და გაზეთები, განსაკუთრებით გაზეთი ივერია მეთაური წერილები, სადაც ილია ჭავჭავაძე უკვე საუბრობს ალტერნატიულ შესაძლებლობებზე და ჩვენი ციკლი ტექნოლოგიები საქართველოში ზუსტადაც ილია ჭავჭავაძე იმ პერიოდში იყო ადამიანი, რომელიც ამბობდა, ვსაუბრობდა მზის ენერგიაზე და მათ შორის ისეთ შესაძლებლობებზე, რომელიც დაზოგავდა იმ ენერგიას. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ დღეს რომ ის ყოფილიყო აუცილებლად
ქარის ერთ-ერთი იამაყებდა ძალიან კარგი. ნინი, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, წარდგენისას ვახსენე, რომ ამ საღამოზე იყო გამოფენილი ესეთი ნამუშევრები, რომლებიც გახლავთ რესტავრირებული და მათ შორის არის გალაქტიონ ტაბიძის ხელნაწერები, რარიტეტული წიგნები და ეს ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელია. აი ამ ჩამონათვალზე რომ თქვენ გასაუბროთ. პროექტი თავისთავად გულისხმობდა რამდენიმე კომპონენტს და ერთ-ერთი კომპონენტი იყო ერთი წლის მანძილზე თანამედროვე სტანდარტებითა და შესაძლებლობებით და აი ახალი ტექნოლოგიებით აღვეჭურვა თბილისის მუზეუმების გაერთიანების რესტავრაცია კონსერვაციის ლაბორატორია და ამ ლაბორატორიამ მოგცა შესაძლებლობა ქონოდა ასევე ძალიან ბიოდანადგარები რომელიც ერთის მხრივ გადაარჩენს და შესაძლებლობას უქმნის გზავადიან სიცოცხლეს ნივთებს და მეორის მხრივ ზრუნავს გარემოზე. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. საკონსერვაციო სამუშაოები მოგეხსენებათ, რომ ეს არის ის სამუშაოები, რომელიც არამხოლოდ ჩარევას, არამედ სასიცოცხლო შესაძლებლობებს აძლევს ექსპონატებს. ერთი წლის მანძილზე ლაბორატორია გაიარა დაახლოებით 300-ზე მეტმა ნივთმა, მათ შორის როგორც რარიტეტულმა, ისე გალაქტიონის ხელნაწერების სრულმა კოლექციამ და თოჯინებისა და სათამაშოების მუზეუმის ნივთებმა და ჩვენთან პრეზენტაციაზე დახურვის ცერემონიაზე შესაძლებლობა ჰქონდათ მოსულ სტუმრებს ენახათ ის უნიკალური კოლექციები, როგორც არის 19 საუკუნის ფაიფურის კოლექციები. 20-იანი წლების ანგელოზებისა და მფარველების, ანუ ამურების კოლექცია, გალაქტიონ ტაბიძის ხელნაწერები, თრიურები და ის რარიტეტული წიგნები, რომელიც ასევე სიმბოლური იყო, დაიბეჭდა მაქსიმე შარაძის სტამბაში და დღეს იქ უკვე ჩვენი საგამოფენო სივრცეა. კი ბატონო, მშვენიერი ამბავი არის და კიდევ ერთი სიახლე, კიდევ ერთი სასიამოვნო ამბავი მინდა გაუზიაროთ მაყურებელს, რამდენადაც ვიცით ჩვენ მუზეუმში, ესე იგი მომზადდა ორენოვანი თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი აუდიოგიდის სისტემა და აი კიდევ ახალი ტექნოლოგიები აი ამ მიმართულებითაც რომ გითხრათ. და პროექტის პარკლებში ჩვენ გვქონდა კიდევ ერთი კომპონენტი, ეს იყო აუდიოგიდების სისტემა, რომელიც ორენოვანია და სხვადასხვა საჭიროების ადამიანს ან სხვადასხვა ინტერესების ადამიანს შეუძლია ორენაზე მოისმინოს, როგორც ილია ჭავჭავაძის ლიტერატურო მემორიალური მუზეუმის ისტორია, ასევე 19 საუკუნის საქართველოს ისტორია, პოლიტიკური და კულტურული გამოწვევები და ასევე პროექტის ფარგლებში შეიქმნა 10 ვიდეო რგოლი, რომელიც არამხოლოდ ადგილზე მოსულ ვიზიტორებს, არამედ ონლაინ გამომწერებსა და დისტანციურ ვიზიტორებს შეუძლიათ გაეცნონ თბილისის მუზეუმის გაერთიანების სხვადასხვა მუზეუმისა და მემორირებული პირების შესახებ ინფორმაციას და ეს იყო მართლაც ის უნიკალური პროექტი, როდესაც საპარტნიორო ფარგლებში იქნება ის მნიშვნელოვანი გამოწვევები, რომელიც ერთის მხრივ ბიპის თვალსაზრისით ზრუნავს გარემოზე და უქმნის ქვეყნის კულტურულ ცხოვრებას, როგორც ეკონომიკურ, ისე იმ გრძელვადიან შესაძლებლობებს, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის მოვლას ეხება. კი ბატონო. ძალიან კარგი. და ნელ-ნელა მივდივართ დასასრულისკენ და აუცილებლად მინდა ვიკითხო, ნინი, როდესაც მივდივართ სხვადასხვა ქვეყანაში და ცხადია, როდესაც ჩავდივართ ნებისმიერ ქვეყანაში, პირველი მივდივართ მუზეუმში, ხო? ეს არის ძირითადი რაც გვაინტერესებს. დღეს უკვე ისე ხდება, რომ ნებისმიერ ქვეყანაში, გარდა იმისა, რა ექსპონატებიც ხდება, ცდილობენ, რომ რაღაც სხვა გააკეთონ კიდე, რომ შეგიტყვონ და უფრო საინტერესო იყოს. აი, სულ ცოტა ხნის წინ ამსტერდამში ვიყავ ერთ-ერთ მუზეუმში, ფიზიოლოგიის მუზეუმში, სადაც დიაგნოსტიკაც კი ჩამიტარეს, წარმოიდგინე, მუზეუმში. ამიტომ, აი, მე რა მაინტერესებს ისეთ აი საქართველოს მუზეუმებში, რას გეკმავთ, რას აპირებთ ისეც, რაც აი ძალიან გინდათ, მაგრამ ჯერ არ ქონიათ ამის შესაძლებლობა. მეტი რა გინდა, რომ იდეები ამიტომ ვამბობ. მე შემძლე ვისაუბრო თბილისის მუზეუმის გაერთიანების სახელით, სადაც მგონი რომ ყველაფერი გამოგვდის, რაც კი დაგვიგეგმია და ძალიან მალე გამოვაჩენ კიდე სხვა შესაძლებლობებს, იმედ მაქვს თქვენი ეთერის პარკლებში, სადაც გვექნება ის მთავარი ამბები, რითიც კიდე უფრო გაიზრდება თბილისის მუზეუმის გაერთიანების მუზეუმის ვიზიტორები. თუმცა ჩვენი საგანმეთლო პროგრამები და ის სიმრავლე, რომელიც განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ჩვენ გვაქვს, ნამდვილად აღარ იძლევა იმ წუწუნის შესაძლებლობას, რომ რამე კიდე ჭირდება, თუმცა ჩვენ არ ჩერდებით, ეს უმალე თვის ბოლოს გვექნება სრულად
საახლოდ გვექნება სრული ადახალი ამბავი, რომელსაც აუცილებლად გაგიზიარებ და მოპირდები ჩვენ დამთვალიერებელს, რომ თოვლის ბაბა მეთეც მოუტანს სრულად ახალ სიახლეს, რომელიც ძალიან მალე გაშხერდება. თუმცა მანამდე ჯერ ვერ ვაჟღერებთ. ჯერ აუცილებლად არ მოგიყვება. ესე იგი კიდე უნდა მოგიწერეს. საჩუქრების გახსნის დრო უნდა მოვიდეს, თუმცა მანამდე თქვენ მაყურებელს და სრულად დაინტერესებულ პირებს მე ვეპატიჟები საახალწლო პროგრამაზე, რომელიც ყოველდღე ტარდება და რომელიც ასევე თავისთავად მოიცავს იმ სიურპრიზს, რომლითაც დამთვალიერებელი როცა მიდის, მე ყვება რა სიახლე ნახა და შეიძინა მუზეუმში. კი ბატონო, ესე იგი კიდევ ერთი მიზეზი, რატომაც უნდა მოგიწვიოთ ჩვენს გადაცემაში, რა თქმა უნდა, ახალი დღე ყოველთვის თქვენთან ერთად არის და გულშემატკივრობთ, წარმატებები უნდა გისურვოთ ყველა საქმეში. მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ საუბრობდით პროექტზე „მეტი ინოვაცია და საზოგადოებრივი ჩართულობა თბილისის მუზეუმების გაერთიანებაში“ და ჩვენი მწუმარი გახლდათ არაჩვეულებრივი ნინი სანადირაძე, მუზეუმების გაერთიანების გენერალური დირექტორი. წარმატებები. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. და კიდევ დარწმუნებული ვარ, ბევრი სიახლე ექნება ჩვენთვის ნინის.